ცხოვრება სპორტი სულიყო გამკვლელი ნაწილი იყო როგორც ჩემი ასევე ჩემი ოჯახის და ჩემი ძმების უფრო იმიტომ რომ ორივე მეკარე იყო უფროსი ძმა ჩემი გიორგი სანიკიძე მეკარე იყო რაღაც მიზეზების გამო დაანება 20 წლის ასთავი და რა შეიძლება ჩემ ტყუპის ცოლს ლუკა სანიკიძეს ის ნაკრებში ახალგაზრდულში და თელავში თამაშობს 7 წლისას სკოლაშივე ძიუდოზე შევედი, მე 9 წლის ფეხბურთი, 12 წლის კალათბურთი, მოკლედ ყველა სპორტი თითქმის ასე თუ ისე მოვლილი მაქვს, მაგრამ ძოლა დაიწყე პირველად 16 წლის ასაკში გიორგი კაბულაშვილთან მივედი წესების გარეშე შერეულ ოთახში. თავისებურებები ბევრი აქვს კუდოს, მაგრამ ძალიან მოძრავი სპორტია, ლამაზი სპორტია. სახისდაცულია, ყველანაირად კარგი სპორტია, როგორც არ შეიძლება სპორტსმენს მოუნდეს ყველა მხრივ, შეხედვით და მოეწონება ყველა მხრივ. საქართველოსთვის კუდო არის ძალიან პრიორიტეტული საკითხი, რადგან სპორტის განვითარებაში შეუწყობს ძალიან ხელს, ამიტომ რომ კუდო საქართველოს ფარგლებს გარეთ არის ძალიან ცნობილი სპორტი. ძალიან ცნობილი სპორტი და ქვეყანას მოუტანს ბევრ წარმატებას. ნაკრებში სად შეეხება ნაკრებში აი ძალიან დიდი სიყვარულია რაც თავარია ერთმანეთს გვერდში უდგავართ ვარჯიშებიც ძალიან ტექნიკურია ჩვენი ტრენერები ყურადღებას არ გვაკლებენ ყველაფერი არის სუპერ ჩემი კატეგორია არის 250 მზად ვარ ძალიან მაგრად ვარ მზად რაც შეეხება მოლოდინი ჩემი თავისი მედი რა თქმა უნდა მაქვს და მოველი ყველაფერი წარმატებულს მოველი ტიტულს მინიმუმ მოველი მაგრამ რაც გავიგე ძალიან დიდი წინააღმდეგობა შეიძლება. როგორც ქართველი სპორტსმენი, როგორც პატრიოტი, ძალიან ამაღელვებელია. ვერ აქვს წესრიგებით, ვერ აქვს წერი იმდენად, იმიტომ რომ ჯერ საქართველოა ჩემს წინ, ჩემს უკან, ყველგან საქართველოა და შემდეგ არის ბრძოლა, შემდეგ არის უკვე ჩემი კარიერა. ასე რომ ძალიან ამაღელვებელი, ამას სიტყვებით ვერ აღმოხწერ ესე პატარა მონაკვეთში, ამას ვერ ვიტყვი.